სახელმწიფო კანცელარიაში მთავრობის ხდომა დასრულდა. Министра кабинетმა დღის წესრიგით დადგენილი 28 საკითხზე იმშელა, მათ შორის ახალ საკანონმდებლო ინიციატივაზეც. Მთავრობის ხდომას თამთა ჯანაძე აშუქებს. Ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც მთავრობის ხდომაზე იმშელეს, არის მთავრობის ახალი საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც მედიეს იუსტიციის მინისტრმა თეა წულუკიანმა წარუდგინა. იუსტიციის მინისტრის განცხადებით, იმ შემთხვევაში, თუ ახალი საკანონმდებლო ინიციატივა დამტკიცდება, ადვოკატს ეძლევა უფლება თავისი დაცვის ქვეშ მყოფი პირის სახელით მიმართოს სასამართლოს და გასაჩივროს გადაწყვეტილება. გარდა ამისა, ადვოკატს უფლება ეძლევა თავის ეს გასაჩივრო მიმართოს იცვლება ასევე სასამართლო დარბაზში წესრიგის დამხობის მიმართ გამოყენებული ჯარიმის მაქსიმალური რაოდენობა 5000 ლარიდან 500 ლარამდე. გარდა ამისა, ადვოკატს აქვს უფლება მიმართოს სასამართლოს და მოითხოვოს ჩხრეკის უფლება. ადვოკატს ექნება უფლება თავისი დაცვის ქვეშ მყოფი პირის სახელით გასაჩივროს განაჩენები სააპელაციო და საკასაციო, მათ შორის აღკვეთის ღონისძიების შესახებ გადაწყვეტილება, რისი უფლებაც ადვოკატს აქამდე თვითონ არ ჰქონდა. აგრეთვე ადვოკატს ექნება უფლება მოითხოვოს სასამართლოსგან ისეთი საგამოძიებო ქმედებების ჩატარება, როგორიც არის ჩხრეკა და ამოღება. თეა წულუკიანმა ასევე ისაუბრა თურქეთსა და საქართველოს შორის პატიმართა შესაძლო გაცვლასთან დაკავშირებით. მან განაცხადა, რომ თითოეული პატიმრის საქმე ინდივიდუალურად გადაიხედება, გარდა ამისა მოხდება მეზობელი ქვეყნის კანონმდებლობის საფუძვლიანი შესწავლა და მხოლოდ ამის შემდეგ იქნება კონკრეტული გადაწყვეტილებები მიღებული. თურქეთის თემა განაგრძო ეკონომიკის მინისტრმა, რომელმაც ისაუბრა თურქეთში ვიზიტთან დაკავშირებით და განაცხადა, რომ პრემიერის თურქეთში ვიზიტისას დეტალურად იქნა განხილული თურქული ინვესტიციების მოზიდვის საკითხი. ის მინისტრთან ძალიან პროდუქტიული საუბარი ჰქონდა, ისინი ძალიან კონსტრუქციულად არიან განწყობილი, ძალიან ოპტიმისტური განწყობა აქვს საქართველოში მათი ბიზნესის მხრიდან დაბანდებებთან დაკავშირებით და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენი ეკონომიკის ზრდაში თურქეთის მხრიდან დაბანდებებს საკმაოდ წილი ექნება და ჩვენ ამას მიესალმებით. საუბარი შეეხო ასევე თურქეთში მიღწეულ შეთანხმებებს. უკვე ცნობილია, რომ ბათუმში აიგებათ მუსულმანური სამლოცველო. გარდა ამისა, უკვე ცნობილი ხდება, რომ ქართველი რესტავრატორები ჩაერთვებიან ქართული ძეგლების რესტავრაციის საქმეში. ესეთი პოზიცია, რომ მეჩეთების აშენება არ გვინდოდა და არ იყო არა. ეს იყო მაშინ კონფლიქტური სიტუაცია აზიზიე ოშკთან დაკავშირებული და რომელიც შარშან პოლიტიკური დაპირისპირების ერთ-ერთ მომენტად და თემად იქცა და ასე რომ ჩვენ შვიდათ უნდა გადავწყვიტოთ ყველაფერი და ესე დაპირისპირებები არ იქნება. ეს გახლდათ საკითხების ის მოკლე ჩამონათვალი, რომლის განხილვაც მოხდა მთავრობის ხდომაზე. გარდა ამ საკითხებისა, მთავრობის ხდომაზე განხილული იქნა 28 საკითხი. დიდი მადლობა სახელმწიფო კანცელარიიდან, თამთა ჯანაძე საუბრობდა.